გაფრთხილებთ, პირდაპირ ეთერში ვარ. როდესაც ვიქნები უკვე პირდაპირ ეთერში, შეგიძლიათ რომ მანიშნოთ, იმიტომ რომ მე აქ ჩემი კომისიის სხდომა მაქვს და მინდა რომ ჩემი კომისიის სხდომასაც დაესწროთ. და გაცილებით უფრო მეტი, ვიდრე თიასაც ესწრებიან. მირზამ გამაგებინა, რომ პირდაპირ ეთერში ვარ. მეგობრებო, გელოდებით, რომ შემოხვიდეთ პირდაპირ ეთერში. და მინდა რომ, ესე იგი, ჩემი კომისიის სხდომის დეტალებიც მოისმინოთ. რამდენიმე ამბავი მინდა რომ შეგატყობინოთ. ეს ჯები მოგვდის, არა უშავს. უკვე პირდაპირ ეთერში ვარ, შემდეგ ამ ლაივს დავტოვებ, დაგიტოვებთ რომ უყუროთ და დატკბეთ ჩემი და თია წულუკიანის სიყვარულით. თია წულუკიანმა დღეს კომისიაზე ძალიან ბევრჯერ მახსენა და შემიძლია რომ თამამად ვთქვა, რომ დღევანდელი კომისია სრულად მე მომიძღვნა, რაც ნიშნავს იმას, რომ ძალიან სწორია, ესე იგი, ჩემი ყველა სვლა, ყველა მიმართვა, ესე იგი, ქალბატონ თიას სწორ ნერვზე ხვდება ჩემი სტატუსები, ესე იგი, ქალბატონ თეა სწორ ნერვზე ხვდება ყველა ის განცხადება, რომელიც მისი მამის და მის წინააღმდეგ თუ მასთან მიმართებაში გამიკეთებია. ქალბატონმა თეა წულუკიანმა დღეს მოიყვანა ვინმე ადამიანი, ჯერ პირველ რიგში მინდა რომ განმარტება გავაკეთო რაღაც თემასთან დაკავშირებით, იმიტომ რომ მე ვფიქრობ, რომ მნიშვნელოვანია ყველაფერს ვუპასუხოთ, რაც არ უნდა აბსურდად გვეჩვენებოდეს, რაც არ უნდა სასაცილო იყოს და გავიგე რომ პირველად გამეცინა, მაგრამ არა, მე ვფიქრობ, რომ თეა წულუკიანს ყველაფერზე უნდა უპასუხო და ამ რაღაცა მასკარადს ყველა და საერთოდ ზოგადად ქოცებს უნდა უპასუხოთ პროპაგანდაზე. ანუ მე არ ვარ იმის მომხრე, ვინც პროპაგანდაზე არ პასუხობს. ქალბატონმა თეამ ვინმე ჯუმბერ ბუზალაძე მოიყვანა ეთერში და ბატონი ჯუმბერი საუბრობდა იმასთან დაკავშირებით, რომ მე გამიკეთებია რეპორტაჟი თურმე 2000-იანებში, მე მგონი წელი თქვა 2001 თქვა, მე მგონი თუ არ ვიცი, არ მახსოვს რომელი წელი თქვა და მას ბრალდებოდა თურმე რაღაც იაპონურ ორგანიზებულ ჯგუფთან თანამშრომლობა, მე ამაზე გამიკეთებია რეპორტაჟი და სინამდვილეში თურმე ამის უკან იდგა ის, რომ მისი ავტომანქანა მდომებია, მე მქონია მისი ავტომანქანის სურვილი და მან არ იცის ამ დრომდე ეს ავტომანქანა გადმომეცა თუ არა. მეგობრებო, ეხლა მე თქვენ მინდა აგიხსნათ ამბავი. ეს ამბავი არის ცრუ, ჯუმბერ ბუზალაძე არც მახსოვს სიმართლე რო გითხრათ როგორც რესპონდენტი, მაგრამ ეხლა გეტყვით რა არის მართალი, რომ ჩვენ გავმიჯნოთ ეს ამბები ერთმანეთისგან. 2000-იანებში ამ ქალაქში და ამ ქვეყანაში, მაშინ როდესაც თია წულუკიანი ქურდებთან და ძველ ბიჭებთან მეგობრობდა, სწორედ მის მეგობრებს შემოყავდათ მოპარული მანქანები. მაშინ ნაციონალურმა მოძრაობამ მიიღო გადაწყვეტილება, რომ ეს მოპარული მანქანები ჩამოერთვათ ამ ადამიანებისთვის და სავარაუდოდ ბატონი ჯუმბერიც ერთ-ერთია მათ შორის, ვერ ვიხსენებ მას, ეხლა ნამდვილად არ მახსოვს ყველა ის რეპორტაჟი, რომელიც გამიკეთებია. და ხდებოდა ჩამორთმენა ამ ავტომანქანების და გადაცემა სახელმწიფო სტრუქტურებისთვის. და ეს ის დროა, როდესაც ბატონი ბიძინა ივანიშვილის ფინანსურ დოტაციაზეა ყველა. მე მახსოვს მაშინდელი ბიძინა ივანიშვილის გამოწერილი პრემიები ყველა იმ ჩინოვნიკისთვის, რომელიც ასეთ გადაწყვეტილებებს იღებდა. მაშინ იყო ძალიან, ეს არის დაახლოებით რო აი 2004, 2005 წლები, 2006-იც შეიძლება. შესაბამისად, ხდებოდა ამ მოპარული ავტომანქანების ჩამორთმევა და გადაცემა კიდევ ერთხელ გავიმეორებ სახელმწიფო სამსახურებისთვის. და ამ ავტომანქანებით, რომელიც მოპარული გზით შემოდიოდა, ანუ დღეს რომ კოლ-ცენტრებით ნაშოვნი ფულით და კორუფციით ნაშოვნი ფულით თიას წულუკიანის გარემოცვა, მათ შორის ქოცები ყიდულობენ რენჯ როვერებს, პორშეებს ცენტრებიდან, მაშინ ესე არ იყო მაშინ ამ ქვეყანაში იყიდებოდა მოპარული მანქანები. შესაბამისად, მას შემდეგ რაც მოხდა ამ მანქანების ჩამორთმევა და გადაცემა სახელმწიფო სტრუქტურებისთვის, დადიოდნენ ის, რა ვიცი, მინისტრები, მინისტრის მოადგილეები, მაღალჩინოსნები, სახელმწიფო სამსახურის თანამშრომლები. კიდევ ერთხელ ხაზს უსვამ, რომ ეს ის დროა, როდესაც ბიძინა ივანიშვილის ფინანსურ დოტაციაზე, იმიტომ რომ თქვენ ალბათ იცით, რომ მაშინ მაღალჩინოსანი პოლიციელები პირადად ბიძინა ივანიშვილისგან იღებდნენ მაღალ პრემიებს. ანუ ამასთან, ამ ამბებთან, ასეთ გადაწყვეტილებებთან არ ქონია მორალური წინააღმდეგობა ქალბატონი თია წულუკიანის სულიერ ლიდერს და სულიერ მამას ბიძინა ივანიშვილს, იმიტომ რომ მაშინ ის თანხვედრაში იყო ნაციონალურ მოძრაობასთან. ნამდვილად იყო ერთი ესეთი ფაქტი, რომელსაც მე ვადასტურებ და არასოდეს არ მიუარყვია ეს ამბავი, როდესაც ერთ-ერთი ასეთი ჩამორთმეული მანქანით დადიოდა მაშინდელი სოდის უფროსი ერეკლე კოდუა, საბა კოდუას მამა და იმიტომ რომ მე მაშინ მისი მეუღლე ვიყავი, მე ვიყავი იმ მანქანაში. ანუ ჩემთვის ის მანქანა არავის არ გადმოუცია, ეს ტყუილია რომ რამე პირად საკუთრებაში იყო. უბრალოდ მე ვიყავი, ვიჯექი ჩემი მეუღლის მანქანაში, რომელიც მაშინ წარმოადგენდა იმ თანამდებობის პირს, იმ თანამდებობის იმ უკეთ იმ სამსახურს, რომელიც იყენებდა აი ასეთი ჩამორთმეულ მანქანებს. ეს ერთი ამბავი და გავწიოთ ეხლა გვერდზე. რაც მინდა რომ ანუ ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ეს ამბავი იცოდეს ჩემმა გამომწერმა. ეხლა მეორე ამბავი. ყველაზე საინტერესო. ვკითხულობ ქალბატონი თეა წულუკიანის განცხადებაში, არ მომისმენია უბრალოდ. ქალბატონი ნანული ჟორჟოლიანის ნანუკას რომ ეძახი საკუთარ თავს. სინამდვილეში მას ნანული ჰქვია. ანუ თეა, რამ გაგაბრაზა, ჩემო საყვარელო. მე მეგონა რომ შენ წყობილებიდან ესე მარტივად ვერ გამოდიოდი. ანუ ეს რა გიქენი და რა დაგმართე, რომ ნანული ჟორჟოლიანით მომმართავ ამხელა თავმჯდომარე ქალი ამხელა კომისიაზე, ანუ ძალიან გამომიყვანი ხარ წყობილებიდან. ძალიან გამიბრაზები ხარ. და აქვე მინდა ერთი შეკითხვა დაგისვა, რადგან ჩვენ ვსაუბრობთ ყოფილ მეუღლეებზე, მოქმედ მეუღლეებზე, აქვე მინდა რომ დავსვა და რადგან ჩვენ აი ამ რაღაცა ზღვარს ვლახავთ, აქვე მინდა რომ დაგისვა ეს შეკითხვა, ადრე არ დავსვამდი, მაგრამ ახლა მაინტერესებს. როდესაც ნუგზარ კაკულია, იგივე ნუგო, ცემეს სასიკვდილოდ, მართლა სასიკვდილოდ ცემე ცოტა ხნის წინ, იმიტომ რომ ეგრეთ წოდებული ობშიაკის ფული მოიპარა. რატომ დაარღვიე, უფრო სწორედ როგორ არის, გადაამეტე საკუთარ უფლებამოსილებას, რატომ დარეკე პოლიციაში და რატომ გამოუშვი ყველა ის ბიჭი, ქუჩის ბიჭები და მათ შორის ბუნებრივია შენ ქმარს არ დააწერინე ჩვენება, უარი თქვი ქალმა, რომელიც იუსტიციის მინისტრი იყავი, უარი თქვი, რომ შენს მეუღლეს მიეცა ჩვენება და ეს საქმე ისე მიფარცხე, რომ სისხლის სამართლის საქმე არ აღძრულა და შენს მეუღლე ნუგოს აი იმ ბიჭებმა ფული ჩაატანინეს. მოდი რაღაცნაირი ბალანსი რომ დავიცვათ და მე ხომ მოვყვევი ეს ამბავი როგორ იყო. მე ხომ დავადასტურე ნაწილობრივ ის ამბავი, ნაწილობრივ ოღონდ ის რაც ნამდვილად არსებობს და ამ ფაქტს ვერსად ვერ წავიღებ და ასეთი იყო მაშინ გადაწყვეტილებებიც, ასეთი იყო მაშინ ის რეალობა, რომლის დამფინანსებელიც იყო შენი სულიერი ლიდერი ბიძინა ივანიშვილი და ამასთან დაკავშირებით პრობლემები რომ მქონოდა, მარტივად პრემიების გამოწერა შეწყვეტდა ამ ადამიანებისთვის, ხო? არ წყვეტდა, თანამშრომლობდა, კონტაქტობდა და ძალიან მჭიდრო ურთიერთობაში იყო ვანო მერაბიშვილთან, იმდენად მჭიდრო ურთიერთობაში იყო, რომ მე დღემდე მაქვს ვანო მერაბიშვილზე ეჭვები, სწორედ იმ ურთიერთობების გამო ბიძინა ივანიშვილთან, რაც ჰქონდა. და ეხლა მინდა რომ შენც უპასუხო რაღაცა ესეთ ფორმატს და მოგვიყვე, როდესაც ეგრეთ წოდებული ობშიაკის ფული გაქრა და შენი მეუღლეს ცემეს და თუ კომისია ამ თემაზე დამიბარებს, მე შემიძლია სახელები და გვარებიც დავასახელო იმ ბიჭების, რომლებიც მას ფიზიკურად გაუსწორდნენ, რატომ დარეკე პოლიციაში, როდესაც უკვე მანქანაში, პოლიციის მანქანებში ჩაჯენილი ბიჭები რომ გზიდან გადმოაყვანინე, რატომ ჩაფარცხე ეს ამბავი და რატომ გააკეთე ყველაფერი იმისთვის, რომ შენს მეუღლე ნუგოს ჩვენება გამოეტანა და ქუჩის ბიჭები არ დაეჭირათ. თუ ადგები და კი, ეგრე კი, ქალბატონო კატერინა, ობშიაკი ყველა ფლანგზეა, ქვედით, ქვევითაც, ზემოთაც და ქვევით იკრიბება სხვათა შორის ზემოთ რომ ავიდეს. მხოლოდ ის ნუ წარმოგიდგენია თქვენ და თია ყველაზე ახლოს არის მიშვებული მაგ ობშიაკებთან, ქურდებთან და ძველ ბიჭებთან, ასევე რომ იცოდეთ. და მოკლედ, მინდა რომ ამ შეკითხვაზე თუ დაიწყებს კომისია განხილვას, ან თუ დაინტერესდებიან სხვები და მათ შორის ბიძინა ივანიშვილიც თუ დაინტერესდება ამ თემით, როგორ გადაარჩინე ნუგო დაკავებას, საკუთარი მეუღლე და უფლებამოსილებას როგორ გადაამეტე, შემდეგ უფრო საინტერესო დეტალებსაც მოვყვები. პირადს ვნახავ აუცილებლად. სოფიკო მიწერს, რომ თუ მოპარული იყო, რატომ იყენებდა მანქანასო? კი, უკვე ერთხელ აღვნიშნე, მაშინ მიიღეს ეს გადაწყვეტილება ნაციონალური მოძრაობის ხელისუფლებამ, რომ მოპარული ავტომანქანები ჩამოერთმიათ მოქალაქეებისთვის, შემომყვანებისთვის და მათ შორის მოქალაქეებისთვის და უბრალოდ გადაეწერათ, თუ არ ვიცი, აეყვანათ ბალანსზე სახელმწიფო სამსახურების. თუ ამ გადაწყვეტილებასთან დაკავშირებით არსებობდა პრობლემა, გაურკვევლობა, რაღაცნაირი მიუღებლობა, მაშინ ამის თანხვედრაში და თანხმობაში არ უნდა ყოფილიყო ბიძინა ივანიშვილი, რომელიც პირად პრემიებს უწერდა ამ მაღალჩინოსნებს. პირად პრემიებს უწერდა შინაგან საქმეთა მინისტრს და დეპარტამენტების უფროსებს და მთელი ამ დროს და ამის შემდეგ წლების განმავლობაში იყო სულიერი მეგობარი მაშინდელი შინაგან საქმეთა მინისტრის და არა მხოლოდ. მოკლედ, მინდოდა რომ ეს ამბავი გცოდნოდათ. ჯუმბერ ბუზალაძეც არ ვიცი, ჯუმბერ ბუზალაძე ძალიან რაღაცნაირი საცოდავი კაცი იყო და ამიტომ არ მინდა რომ მასზე ბევრი ვისაუბრო რა. რაღაცნაირი დაჩაგრული კაცი იყო, რომელიც ალბათ ეხლა მე დარწმუნებული ვარ, რომ ბატონი ჯუმბერი ეხლა იქ რომ მივიდა და ამაზე რო ილაპარაკა, ამით რაღაც საქმეს გაუკეთებენ და ბატონო ჯუმბერ, ჩავთვლი ამას ჩემს ქველმოქმედებად. თქვენ თუ მან ჩემი სახელის დასახელება რამეში დაგეხმარება და ქოცები უფრო მეც გაგიკეთებენ ხვალ, ჩავთვლი რომ ეს ქველმოქმედებაა ჩემი მხრიდან და თქვენთან პრობლემა არ მაქვს. კოცნით ბევრს ყველას. თეა, კოცნის შენი.